ბებია ჩემი სულ ომში იდგა ფალხს ებრძოდა მისი ეზო პატრონივით ლამაზი იყო თავმომწონეთ ამ პატრონივით ქანა ასე ადვილი იყო არ შემოეშვა მტრის ლეგიონი ქანა ასე ადვილი იყო მიწის ყველა ფორის დაგმანვა ეზოკარის მოწკრიალება როცა ცალმხარეს ფესვაბჯრიანი მთელი ხმელეთი მეორე მხარეს ერთი სუსტი დედაკაცი იდგა მარტოკა მთელი ცხოვრება ავშანს აკანთოს მრავალ წარღვას ომბალოს შვიტას ხვართქლას ალერტს ანწლს ანისონას მატიტელას ასკილს ფარსმანდუქს ბაბუაწვერას სვიას კალამას ჯიჯილაყას სამყურას გულბანს დუგუმს დუც ეკალს ენდროს კაჭაჭს ვარსამას მაყვალს თავშავას ნარს ტუხts თოფჩას იცარას ირემას ჭინჭარს კალუნას უცუნს კრაზანას ღვარძლას ლაფანს მათირას ნაცარ ქათამას იაიას ჭორტას რქათავას ყანის ჭლექს პიტნას შაშვიპურას ბაიას ჩირახს ცახს ჭარაბალახს ხარისტირას სელიჭას სვინტრას ტილჭირას სალბს ურც ურიშას ფრინტას ქარქვატას ხანძილს ლენცოფას ყველას წდებოდა მისი თითების მარყუშები ყველა მისი მოხელილი ჟალტამის იყო ყველა მისი ჟვერის ნახელთი კუდარით დაჭრილით თვალდათხრილით ხერხემალში გადამსხვრეულით ომში იდგა ბებია ჩემი ბალხს ხელავდა მთელი ცხოვრება ომებს შორის ახამებდა ლამაზ კაბებს და თეთრ ტილოებს როგორც რკინის აბჯრის რგოლები სათითაოდ ამოჰყავდა ქსოვილზე ძაფი ძაფზე ნასკვი მერე სითვი გვირისტი ფოჩი მერე ნიკბი მერე რუში ისევ ნასკვი საბადე ისევ ნაუჭი რომ დიდი ომი გადაეხადა ცხოვრებასთან ცალუ ხელშებმულს და არასდროს დამჩნეოდა დაახლა ბრძოლაში ასე ფესვით ასე კალმით, ასე ბწყალით წმინდა მიწას, ჰაერს, წყალს და ცეცხლს ერთმანეთში აწნიდა მკვრივად, გვარლებს წნიდა სისუფთავისგან, სიცოცხლეზე მოსაჭიდებლებს. აბა ერთი შეგეხედათ მის ნაქარგებზე და მიწის გულშიც ჩაგეხედათ. რომელი სჯობდა ან სიმკვრივით, ან სიმწყობრით, ან სილამაზით. ურთავენი თავს არ ზოგავდნენ. მეტოქეობაც არ ერქვა ამას. ორი სიტყვის სიცოცხლესა და ცხოვრებას შორის რაც არსებობს. აი ეგ იყო მთელი ომი. მაგ ფესვის იყო. დაკრიალებდა მის იესოს მიწა ამაყად. ვინ გაბედავდა ამ მიწაზე ამოსულიყო. იცოდნენ, მაღლა ბებო იდგა, დაუზარელი, გულოვანი, ხელცეცხლიანი, ეზოკარის მთავარ ანგელოს მისი ხელის მტევნებიება, მის თითებში ჩაეფხუჭა სამტრო ისარი. ცოცხი ნემსი ყაისნაღი, ქვაბი გობურა, რისი თოხი, რისი ბარი, რისი კალამი. რა გაუძლებდა ამ ქალის ხელებს, შემაშინებლად მოუსვენრებს, გამრჯეს, კეთილს და ათასფერა ყვავილების და ლექსების მქარგვალს.
თეთრ ტილოებზე და ქაღალდებზე შავი მიწის გულის დამხატველს მოკეთესაც ეშინოდა ქანა მარტო მტერს მის აბაჟურებს ხამის პეპლებიც სულ სხვა კრძალვით ეხეთქებოდნენ ხოლოდ ვარდებს წყალობდა იგი ჩაის თეთრ ვარდებს მიმოსებს მაგნოლიებს თავისი კარის ლამაზ მანა ფროილაინებს ჩემი ბებო ხომ პოეტი იყო ჰოდა ელოდნენ ბალახები თავიანთ დროს სიცოცხლის სიბრძნით განაკვებები იცოდნენ მიწას ვერას ცდებოდნენ ამ ეზოში როგორც ომში უხილავიც ხილულის მხარეს იდგა იბრძოდა სისუფთავის ქიმერისათვის ან რა ვიცოდით ამაოება რას ერქვა მაშინ ელოდნენ მიწის დახავსილი გადაღმეთიდან და სცინოდნენ ვარდებს მიმოსებს ბებიაჩემის ხელის შემყურე ფუქსავატებს სიველურის ნასახიც რომ არ ედგათ ტანში რომ არაფერი გაეგებოდათ ბალახის ჯიშის გამძლეობის უნდობლობისა რომ ბალახს ხოლოდ ბებოჩემის მსგავსი ქალები ეომებიან და ამარცხებენ და სიცოცხლეს იხდიან ფასად 100 წლიანი ომის არ იყოს ეს ომიც დიდხანს ძალიან დიდხანს გრძელდებოდა ბოლოს დასრულდა და შერიგდნენ სამარადისოდ ჩემი ბებო და ჩვენი ეზოდან გადათხრილი ყველა ბალახი შვიდობა დადგა მშვიდობა ჩამოართვეს ერთმანეთს ხელი და რისი ვარდი რისი მიმოსა რისი ვება მაგნოლიები ის ეზო უკვე იმათია ხოლოდ იმათი მიწათქცევის ძველი ლოცვა აღასრულა ისევ ბალახმა დაიბრუნა ფესვის ხსოვნაში გადანახული სამოთხეები ჰეი ლაზარეო გინდა მოდი გინდა ნომოხვალ მაგათ საკუთარ სხეულში უდგათ თავიანთი წვიმები და აღარაფრის ეშინიათ მათ სიკერპეს ხომ ბებო ჩემის სხეულიც ყვება